მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ Geo Zaxid. ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრებო Minecraft-ს უბრალოდ ნუბთან ერთად. მოგესალმებით. ხო და მოკეთ მეგობრებო, ეს ვიდეო ახლა ხო ყველამ დალაიქოთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, ასევე ნუბის არხი მეგობრებო, მოდით ავაგროვოთ აი ამ ვიდეოზე 1500 ლაიქით, თორე YouTube-დან მივიდივარ, იმიტომ მეგობრებო, ნახეთ, დღეს გვაქვს მეზობელის იღბლიანი ბლოკები. მეზობელი, ვისაც გინდათ მეგობრებო, თავა ეს ვიდეო 5000 ლაიქზე მეზობელი ბრუნდება. ასე რომ მიალაიქით ყველანი და გამოიწერეთ მეგობრებო არხი 5000 გამომწერზე ავიდეთ დღეს. კაროჩი, თუ ერთ დღეში მართლა აი ეს ვიდეო მეგობრებო 5000 ლაიქზე, ეგრევე იდება ხვალვე ახალი მეზობელის ეპიზოდები იწყება. დავაი. всё, აი ესეთი რაღაცა ვთქვი რომ რა ვიცი, უნდა დაალაიქოთ რა. დავაი, დავიწყეთ ნუ, ეს ჩემი ხარე, იქით განდადი ძმაო. იქიო, წავიდე, ჩქარი გასა. დავაი, დავაი. ოპ. ნახე რა მაქეი. ოგა. ვა. ვიმე სადა. საწახვედი ბიჭო. პატარა ნუბი გავხსენი. ნუბი. ზომბი, ნუ ბრას რა მოლიცი ჩემ. ხუთ წუთში დავასრულოთ ვიდეო. მალე რო ავიჯეს 15-5000 თუ რამდენი თქვი. ვაიმე. 5000. ბიჭო, ესენი ვიღაცა მკლავს. ბობი იქნება. ბობი არ არის. სიო, აკეთ. ო, ამაებს ავიღებ. რა ბრო, აა მომკლეს ეს ვინ არის? ვიჩ. ვიჩმა მომკლა იმენა. ბიჭო, რეებს ხსნი, ე მიჭედავს. პატარა, აქ ხოთ ეს? აჰა. ვიჩ განადგურე ბიჭო, სათო ურთხო ბიჭო. მეტი განადგურე, ძმაო, ეს ნუბია ვიღა. ბობიც არის ე ფთხილი. ბობი ფთხილად იყავენ. გირტყავს ხო თან? თან მიირტყავს, თან მკოცნის. ე ფჩალი. რაღაცე დაუგდო შხამი, იცა? ოპა. აუ, მე დავიგიდე შემთხვევა. ციებიკე, ეს ზომბი რო აქ რა მაგადგას? მეთქი TNT არის, თქო და ვсё დაგვეხა. აბა, აბა რა მოვა? რა არისო? აიმე. ოფილა TNT. კაჩი კილი ეგრევე მეგობრებო, თორე აქ ერთი წელი ვერ გავალთ აქიდან. ბიჭო, შე რაღაცა საინტერესო რაღაცებს ხსნი? ბებებს თუ მოკალი, მაგა რაღაცებს დააგდებს. Давай, мократ машина проблема. Ох, чимиде. Ай, чи ара. Чем-то рато моди, шен уртхавда. Креативи шемоди. Мокали да афетка ყველაფერი. Да арда гдо мели? Афетка TNT ეგ, რაც და აგ. Ау, гадо, чимиде. Аба рамбуку. Ойме. Ой, лица. Ара ушобс. Эй, дабло არის ნახე, ჩემი ყუთი. ერი აიგე. ეიდო. ე, მან. ოიმე, ოცი. მე გავხსენი. არა უშავს. რა ვიცი. ოპა, აუ, ეხა კარგი რაღაცები არ დავარდეს, გთხოვ. ვაახ, აი ხო გითხარი, არ დავარდეს თქო. აუ, მაინც ვერავიღე. მაინც ვერავიღე იმენამდენი ვიჩალი, ჩემ მაინც ვერ არა. ესენი გადავაგდოთ, ესენი არ მინდა. აი მე რა გადავაგდი რა ნუბი ვარ. რა გადავაგდი? ჰირო ფოიშენი? არა, ბრონი გადავაგდი ძალით იმენა ჩემი კაი. რაღაც მაგრი მაიმუნობა გავაკეთე რა. წამოდი აბა, ოპ, ეს რა არის? აჰა. ო, გილოცავ. ე, შენუბა. რაღაცა აპირებდი? ეე, მე ვარა ფე. ეს ბეიბი ბროლტნობი მოკლა, თორე რაღაცნაირად აჭედინებს საქაურობას. არ მოკლა ჩემი ძმა. მოკალი უკვე. აუ, გამომწეს რატო და? აუ, გამომწეს ბროლტნობი ქია. აუ, ბეიბი ბროლტნობი ქია. აუ, ში, პაჩი. აუ, შანსია. გადიშე. ეი, იქეთე შე. რა გაქვს მაგ ასეთი? ჩეთერი ვარ ძმაო. ჩეთერი ხარ? აუ, რა ნაირად დამაგდგი უკნდა. ოპ. ე, ბიჭო, შე რო გიტყავ? მეც სიმაშება. იმიტომ რომ ნუბებს დარტყმა არ შეიძლება. აუ, იმენა. აიე. აჰა. რაღაც საინტერესო რაღაც გაჩვი. ბალბა, მე შეიძლება შევინახო. დამჭიდე. მიდი. რაგი ჩალი ჩე?
აიმე ფრთხილად იყავი აქ რაღაც ჩეთერები არის იღასები ძმაკაცები მოგივიდნენ აიმენა კოჭების არმიით არ შეიძლება აიმე შენ მომკალი არა ვიღაცა მომკლა ვიღაცა მომკლა ეს ხლოვანი კოჭები დავბრიდოთ ყველა დავაი პარუჩი გავყ ეს მეზობელი რა ბობი კაცო ცხდა ბობი გადი ე რა შავი ძალის კოჭები ბნელეთის და ფრთხილა ძმაო ბნელეთი ჩეთერობა ადგილია ვაიმე ვაიმე საჩი მიდი ვარ ხომ ბნელეთში ისეთი არაფერი წამო წამო მოდი ბიჭო რა უკან ხარ ე ო რავი რა გავხსენი ეს ხოვნა გავხსნა რა აა მოუკდი მაინც ვერ მოასწარი რა აბა იქნა რაც ამოშენი იყოს ვაიმე მართლა ჩემი იყოს მოკვდი. ძი. ოი გე. ოი. ეს ვინ არის? ვიღაცა მკლავს. ველი შენს და. შენ ახარ შენობო? აა ეს არის ბიჭო ის პატარა მაიმუნი. აიმუნების ლავდეგ ჩუბო? აი ეს პატარა მოკვდა? სიო. ოი. შენ მესრი ნუ. არა ბა. ე დათის იყო. აი მოდი აბა, ვიღაცა მირტყავს. აი ეს არის, აი ეს არის ყველაფერი. ოპ, გადი. ამის ველი ყველაფერი. გადი. ნუბიშენ. აი გაჩი, გაჩი ნუმკლავ. აი ამის ველი ამს. ოპა. ნახე რა გაჩხალე. აბა. აუ. შენ მომკალი, აი შენი სახელი დაიწერა. მე შუში ვარ, ბაგია. არ არის ბაგი, მატყუებ. აბა რა არის თუ ბაგი არ არის ისი ბრალია ბენცერი გავიდა შენი ბრალია ოპ აქეთ არა ფერი არ არის არა მიშველი არა ო ეს კარგია ოხ კინა მამანა მახია და რა პრონი გაქვს მასეთი მე არა ფერი ისეთ იმე შენ ნუბობა რაღაცა რა რა არის ნუბობა ისეთი ბრონი ოპა ნუბი აქ არის ისე ეგ მაგასაც დავბრიდავ არა, მერე პისერუსი. ბიჭო, ეგრე არ იცვლება. ე, ჩემებს ნუ ხსნი. ტიმბი. ო. აჰა. ახე რა, ისიც გამიქრა. ა რა თმინდოდა ეხა ეგ? აი, კაროჩი, მაინც ის რა დააყენე. რა ციე. რა დააყენე, კაცო. ნახი, რა ამბები აქვს. ის მეორე არა მაქვს, ვაიმე მაგის აჰა ეს იყოს. ესენი გადავაგდოთ, ეს ასე. ესენიც გადავაგდეთ. ვიღაცამ ჩამაგდო, ე. შენიყავი, კიდე შენიყავი. აი, იქით გადადი აბა. აი, მე იქით გადადი. აი, რატომღაც მგონია ხანუ მომიგებს. დავაი, მოდი. უი! მოდი. არ ყუდები? გაკდება? არ ყუდები? მე ყუდები, ბიჭო, შენ არ ყუდები? ოპა, მოვიგე. იზი მოვიგე. და მოიგე ახალ. მოვიგე, ძმაო, ეგრე კი არ შეიძლება. არ დაგდება ნუბობა. არ არის ნუბობა. მოკუდი, ჰეი. ჰე, ბიჭო. მოვიგე, მომიგე. არ ყუდები შენ რაღაცა გაქვს? დავიღე თუ. რა გააკეთე? იდი თამაში. მოუკუდი, მე მოუკუდი ჩემი. მე შეჭამ რაღაც. გიგელდე ვიდი. ახეთ როგორ მეღადავება რა. დონებს არ დანებდი. ო ნახეთ. რა დააგდი მასეთი მინა? ოპა არა მოკეთ მეღადავება მოდით აქ დავასწროთ მეგობრებო თუ მოგეწონათ ესე და ჰიროს ბრონები მაგ და ჰიროს ფოუჟენი კი აუ იმენ ჩეთერი ხარ მოკეთ მეგობრებო თუ მოგეწონათ ესე და აუცით დალიქით გამოიწერეთ ჩემი ახინობის სახე გვერდით არის ვიდეოები ეგეც სახით და აბა ხი აბა ხო კარგად